მას ავტომობილი თუ მართლა იფრენს, გამოდის რომ ახალი სამუშაო ადგილები გაჩნდება ამერიკაში. ამერიკელები უკვე ჰაერში ტაქსავენ დიახ, აბა დაბლასულ უცხოელები ტაქსავენ და ჩვენები ჩასულები. რა მაინტერესებს, იცით, მფრინავი ტაქსი რომ გამოიძახო, სად უნდა დაგილოდოს მე-15 სართულთან? ჰაერში? უკმაყოფილებაც იქნება ტაქსის მხრიდან. Дрозе გამობრძანდით რა, რომ დამაყვდეთ აქ. ჰაერში. ახლა ამერიკიდან გადავფრინდეთ სამხრეთ კორეაში, სადაც ორკესტრს რობოტმა უდირიჟორა. შეცდომა დაუფიქსირებელია თურმე რობოტს, ვიღაცა ურევს, ვიღაცა ურევსო. Роботи, ხო ხდები, თუმცა ჩრდილოეთ კორეას მაინც ვერ აჯობა. Იქ პირიქითა. ქვეყნის დირიჟორი ხელმძღვანელობს რობოტებს. Ара, чуди გამოგონება. აქ მთავარია სხვა ფუნქციები არ ჩაუტვირთოს ვინმე ხაკერმა და შუა დირიჟორობისას ტერმინატორის ფუნქცია არ ჩაურთოს. Торе, მე ნახე შენ საკონცერტო დარბაზში წივილკივილი. გაანებეთ ხალხო, მიიყედეთ ადამიანებს რა. ახლა დაუბრუნდეთ საქართველოს. შვიდი შვილის დედა და ორი შვილის შვილის ბებია ეროვნულ გამოცდებს აბარებს. შედეგები ჯერ არ ვიცით, მაგრამ შვილიშვილი კმაყოფილი იყო. ბებომ კაკად დაწელაო. გურამიშვილმა ხო თქვა, სწავლა სიკვდიმდე შენია, მუდამ შენთან ამყოფელი. როცა ხარ ორჯერ ბებია და შვიდჯერ ხარ მშობელი. ნამდვილად ვისაბაძი ქალბატონი, აბა ბებია ჩემს კი არ გავს, მესამე ჩაიჭრა მართვის მოწმობაზე წელს. მართლაც საინტერესო არჩევანია. ქალბატონმა მურაბის კეთებას, განტოლებების კეთება არჩია. წარმატებები შემოკარგო ბებო. ახლა ერთი ვიდეო უნდა გაჩვენოთ, რომელიც ასევე ეროვნულ გამოცდებს ეხება. ბათუმის უნივერსიტეტში ხდება, რა თქმა უნდა. ნახეთ ვიდეო. ბიჭი გამოცდიდან სალტოებით გამოდის. ამან გოლი გაიტანა თუ საკითხები დაწერა, ა? გამოცდიდან თუ ასე გამოდის ეს. ცოლს რომ მოიყვანს რიტუალების სასახლიდან როგორ გამოვა წარმოიდგინეს. კარგია მაინც ასეთი მოძრაობებით უნივერსიტეტში თუ არა, ცირკში მაინც მოხდება, ჩემო ბატონო. მეც მაგარია. სხვარას დავჩინე, ზუსტად მასე გამოვედი მეც 25 წლის წინ გამოცდებიდან. ოღონდ მე ჩემით არ დავგორებულ ვარ. შპარგალკა მიპოვეს და დამეხმარენ დაგორებაში. Калма, калма. Георги, родис გეურებული და გუყავენ ქალები ჩვენთქო. Калма, 127000 გადაიხადა პლასტიკურ ოპერაციებში, იმისთვის რომ ბარბის თოჯინას დამსგავსებოდა. მე რომ მეგონა გუშინ რესტორანში სულელურად გავხარჯე თანხა, ამაზე სულელური ხარჯი მეარ ვიცი. ცოტა მომეშვა. ქენს გირჩევთ რამე უაზრო ხარჯი რო გექნებათ, ეს ხალი გაიხსენეთ და დავშიტდებით. თვითონ კი მოსწონ თავისი თავი ძალიან, მაგრამ სახლში აღარ უშვებენ თურმე. მე რა ვიცი ვინან ხარ ეუბნებიან. შეყარებულმა კი უთხრა შენთან ვეღარ ვიქნები, როგ კოცნი ასე მგონია თოჯინა ბარბისთან ღალატობო. ისე შედალოცილო მაგხელა თანხის გადახდას $1000 ჩემთვის მოგეცა და ყოველდღე გეტყოდი რომ მაგრად გავხარ ბარბის თქო. თუ გახსოვთ წინა გადაცემაში მოგიყევით რუსი ტურისტის შესახებ, რომელმაც კოლიზეუმში კედელი ამოკაწრა. ხო გახსოვთ? ხოდა ცნობილმა ტურისტმა და ვანდალმა ივან დიმიტროვმა თავი იმართლა, ძეგლის ასაკზე ინფორმაცია არ მქონდაო. ან საერთოდ რომში საიდან მოხვდი, ფსკოვში მივდიოდი და ეტყობა მოლარეს აერია აეროპორტშიო. ფსკოვი ხო იცით რომელი ქალაქია? აი რუსეთში მარტო ქალები რო ცხოვრობენ, ეგ არის. კაი ხო, რაც გადამოყურეთ, კოლიზეუმია, მუზეუმი ხომ არ არისო. შენ არ გქონდა კოლიზეუმზე ინფორმაცია, სამაგეროდ მთელ მსოფლიოს აქვს უკვე შენზე ინფორმაცია. რა? უცნაურ აქციას სწავაწყდი ინტერნეტში, $1000 გადაუხდიან ტიპს, ვინც ძილის წინ ყველს შეჭამს სამი თვის განმავლობაში. კვლევას ატარებენ, ახდენს თუ არა გავლენას სიზმრებზე ყველი. ხო გეუნები, მსოფლიო მაგარ აგრიალებს, ჩვენა ვართ მარტო დაძაბულები. ახდენსო, ხო, აბა სამი თვე რო ყოველ დღე, სამი თვე რო ყოველ დღე ძილის წინ ყველს შეჭამ.
ძროხა დაგესისმება, აბა, რა თუ დახა მას პლეო. ლოგიკურად მგონია, რომ ჩაულებრი ყველაზე მოკლე სიზმრებს ნახულობენ და სულგუნის შემთხვევაში სიზმრები როგორც ბრაზილიური სერიალები ისე იწელება. ისე ძილისწინ ყველს ჭადიც რომ მივაყოლო ერთი $500 არ დამიმატებენ, ა? ეს გათვლების უმასი არა, ვარ ტრაკლევაუდა. არა, თან ის მაგიჟებს, შეცივ ჭადზე გაზდილო, ხო ვიცი? ან მე ცივ ჭადზე ვარ გაზდილი რაგორედო. ცხენი რო იყო, მაშინ გეჭამე, შეგავიტყვი. კომპანია Amazon-ი ჯეფ ბეზონსმა 1994 წელს საკუთარ ავტოფარეხში დააარსა. ახლა კი ცნობილი მილიარდელია. მე კიდე მეგონა ავტოფარეხი იმისთვისაა, რომ იქ მანქანა დააყენო. ბეზონსმა კი ავტოფარეხით იმდენი ფული იშოვა და იმდენი მანქანა იყიდა, რომ ავტომობილები სად დააყენოს აღარ იცის. იღბალი უნდა ყველაფერს. აბა, ჩემ გარაში ხილბოსტანი გავაკეთე და კაცისშვილი არ შემოვა. ფარვით, ამ ამბავის შემდეგ ჯობია ავტოფარეხი გასაყიდად გამოვიტანო. იყიდება ავტოფარეხი, იყიდეთ, იქნებ თქვენს გახდეთ მილიარდები. ხო, მაგარია, მე დაუცინი ჯეფ ბეზონს, კაცს, რომელსაც მხოლოდ ფორბსის სიაში თუ იპოვიდა, მე მევალეების სიაში. ესეც ერთგვარი ქართველობა არა. ვრცელდება ინფორმაცია, რომ კომპანია Coca-Cola 1896 წელს შეიქმნა და თურმე ადრე სამკურნალოდ გამოიყენებოდა. აფთიაქში იყედებოდა და თავის ტკივილს და დაღლილობას შველოდა. დიახ, კოლა შველის თავის ტკივილს. ფანტა ყოფილა ყურის ტკივილის და სპრაიტი წნევას არეგულირებს თურმე. კი ბატონო, მაგრამ ის ნივთიერება, რითაც Coca-Cola სამკურნალო იყო, დღეს რო ვინმეს უპობდნენ 10 წელი ციხე ზედა აქვს გუნკერძე. და სავარაუდოდ ადრე მაკდონალდის აფთიაქებში რეცეპტით სვავდნენ Coca-Cola-ს. ესე იგი, ჩვენ გაგრილებისთვის კი არ ვსვამთ, მკურნალობთ ხალხო. ისე მართლა უნიკალური წამალი გამოდის ჭამის წინათ, შეგიძლია დალიო. დიახ, ჭამის მენეც და ჭამის დროსაც. ო რა ეგრეა. და ბოლოს სენტიმენტების ამღბრძელი, მაგრამ თან პოზიტიური ამბავი ჩემო მეგობრებო. ელტონ ჯონმა კარიერა დაასრულა. საინტერესოა, ნეტა ლურსმანზე რა დაკიდა. მიკროფონის გარდა, რა თქმა უნდა. რა ქვიათ ახლა? ვიღა გვიმღერებს აწი, ვარა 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 გდუს, ა? თუმცა პოზიტიური ისაა, რომ უნდა დავტრიალდეთ ბიჭებო, თქვენ გეხებათ. შანსი გაჩნდა ახალ სიმღერების ჩაწერის, დიახ? ელტონ ჯონი წავიდა, კონკურენცია შენცირდა. ასე რომ დაუკარი და იმხიარულეთ ბიჭებო.